მოგესალმებით, მე ვარ დავით კეჯაძე, VR Holding-ის პროექტის მენეჯერი. გაგაცნობთ პროგრესს ჩვენი ახალი პროექტის მულტიფუნქციური შენობის შესახებ. ამჟამად მიმდინარეობს მულტიფუნქციურის A ბლოკის ვერტიკალური ელემენტების მოწყობა 00 ნიშნულიდან +490 ნიშნულამდე. შენობის გარე პერიმეტრზე კი არსებული მონოლითური კედლების ჰიდროიზოლაცია, რათა შენობა დავიცვათ მიწისქვეშა წყლებისგან. ამჟამად დასრულებულია შემდეგი სამუშაოები. მიწის ზედაპირის მოჭრა შესაბამის სამშენებლო ნიშნულამდე. საძირკვლის მოსაწყობად ბეტონის მოსამზადებელი ფენა იზოლაციისთვის, ასევე მოეწყო უმაღლესი ხარისხის ჰიდროიზოლაციის ფენა შენობის მიწისქვეშა სართულების წყლისგან დასაცავად. მოეწყო A ბლოკის არმატურა და მოხდა მისი დაბეტონება. ასევე მოეწყო ვერტიკალური ელემენტები საძირკვლის ფილიდან 6,60 ნიშნულამდე -1 სართულის პარკირების დონემდე. დასრულებულია -6,60 ნიშნულის -1 საპარკინგე სივრცის ფილის იატაკის დაბეტონება და მოეწყო ვერტიკალური ელემენტები -6,60 ნიშნულის ფილიდან 00 ნიშნულის ფილამდე. ასევე დასრულდა 00 ნიშნულის ფილის დაბეტონება.